ჟირაფის ჟოზე სახლი უკვე გორშია. შესაბამისად, შიდა ქართლში ყველა ბავშვს, ვისაც კი ჟოზე უყვარს, შეუძლია მობრძანდეს ჩვენთან ჟირაფის ჟოზე სახლში. ეს არის გასართობი ცენტრი, სადაც 100%-ით ვართ ფიზიკურ აქტივობებზე და საგანმანათლებლო მიმართულებით. ანუ აქ თან ვთამაშობთ, თან ვერთობით, თან ვსწავლობთ. ჩვენ გვაქვს ორი მიმართულება ერთი არის ბავშვთა გასართობი ცენტრი, სადაც ნებისმიერ ჩვენ სტუმარს შეუძლია მობრძანდნენ, გაერთონ დილიდან საღამომდე, დრო გვაქვს ულიმიტო. რაც შეეხება მეორე მიმართულება, ეს არის დაბადების დღის ცენტრი, რამოდენიმე დღეში ჩვენ ვხსნით დაბადების დღის ცენტრს და აქაც რა თქმა უნდა ვეპატიჟებით ჩვენს პატარებს, რომ გადაიხადონ წვეულებები. რაც შეეხება ჩვენი მისამართი არის ცხინვალის გზატკეცილი ნომერ 12-ში და კიდევ ერთხელ იმას ვგეტყვით, რომ პერიოდულად ჩვენ ძალიან დიდი ზეიმებს მოვაწყობთ ხოლმე ქალაქ გორში და მის შემოგარენში ჟირაფ ჟოზესთან ერთად, რა თქმა უნდა.